ცნობი ხელწერა და მეთოდები რადიკალების გეგმა ზუსტად ისეთივია, როგორიც წინა არჩევნებზე. Ისე ვაუცელებელ ცრუ ინფორმაციას და ცდილობენ მოგონილი ამბებით საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. Კონკრეტული არგუმენტები და ფაქტები არც ამჯერად გააჩნიათ. Piratobis მოწმობებით სპეკულირება ახალი არ არის მართველი გუნდისათვის. Რა განცხადებები კეთდება ანა ბერძენიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. Radicaluri opoziției se speculația grăzeldeba. Argumenta bizgare și schoada schopa artia și media stan. Mizan mimartula dar celeben informația stitkos garco ulip irebism hridan hteba mokala kebistuis. Piradobis moțmobebis ceamurtmeba. Tumca braldebeb spactebit veram careben. Ta esmative comentare bidan cargat chans. Raceheba umbrale sobas. Izinitulian rom opoziția și ce ulia imazrstrom arcevneps agebs și sabamisat. Speculația bisikit mat schoagza arcebat. Ta isinicuera Ina Sarcevlod, Švidgaremus, Helom Nuradazianeben. Როგორც ჩანს, ეს ამბავი არის რეალური, იმიტომ რომ არავის არ უთქვამს, რომ ესე არ არის და გამოძიება არც კი დაწყებულა. Მტკიცებულებები არის შესაბამისად. Საჯარო არ მტკიცებულებები, თქვენ არ გესმით ჩემს პასუხს. Თქვენ ვიდეო ჩანაწერები, რომელიც გააგრძელა ტელეკომპანიებმა, ვერ ნახეთ? Ის ფაქტი, რომ ყოველი არჩევნების წინ რაღაც სპეკულაციებს მიმართავს ხომ ოპოზიცია, ზოგადად დადასტურებს მის სისუსტეს, მაგრამ ამ არჩევნებზე განსაკუთრებული სისუსტე აქვთ, იმიტომ რომ პრაქტიკულად ერთი კვირა დარჩა არჩევნებამდე და ჩვენ ხედავთ, რომ ოპოზიცია წინასაარჩევნო კამპანიას არ ატარებს. Ჩვენ ხედავთ, რომ უპრეცედენტოდ შვიდ გარემოებაში მიდის წინასაარჩევნო კამპანია და ზუსტად ეს აღელვებს აქაურ ოპოზიციას და უცხოურ ძალასაც. Როგორც კი გამოქვეყნდა ეუთოოდირის შუალედური დასკვნა, სადაც ხაზგასმით არის სათქმელი და ხაზგასმულია ერთი ყველაზე მთავარი მონაცემი წინასაარჩევნოთ, რომ წინასაარჩევნო პერიოდი ქვეყანაში, საქართველოში მიმდინარეობს მშვიდ და კონკურენტულარიან გარემოში. Ამის შემდეგ ყისიერად ჩაიშალა აი ამ უსამშობლოების მიერ მართულ ყველა პროპაგანდისტულ მიმართულებაში, მათ შორის მათ პარტიულ ტელევიზიებში, რომ როგორმე სასწრაფოდ რაიმე ბინძური ფეიქი მოვიფიქროთ. Შორსაც ვერ წავიდნენ, ახალი ვერაფერი ვერ მოიგონეს და რაც 2020 წელს გააკეთეს და რამოდენიმე დღეში, ესე ვთქვათ, ბრალებს შევიტყვი, აუფეთქდათ ეს ბინძური სიცრუე და დასაცინები გახდნენ, სწორედ იგივე ესე ვთქვა ბოდიში ჟარგონში გადმოაკატავეს 2020-ის, რომელიც ახლა ამ შემთხვევაში არასრულ 24 საათში აუფეთქდათ ესეთი ფეიქ ნიუსი. ესენი არიან ყველაფერზე წამსვლელები. Piratobis მოწმობებით manipulireba opozițiistvis kargad natsnobi kherxia, rogorc 2020-shi, aseve 2024-shi, isini traditsiuli metodebit mokmedeben, tumtsa umravlesobis tsevrebi amboben, rom rogorc gasul archevnebze tselsas mat shansebi arakvt. Padloba pirdapir etershi Ana Berdzenishvili saubrob.